ჩვენ კი განვაგრძობთ ძველი და ახალი ხევსურეთი, ასე ეწოდება გამოფენას, რომელიც გუშინ ფოლკლორის ცენტრში გაიხსნა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია ხევსურული ნივთების ნაირსახეობა და ძველი უნიკალური სამოსის ნიმუშები, ასევე ხევსურული ყოფისა და წესჩვეულებებისთვის დამახასიათებელი ნივთები. ჯგუფურ გამოფენაში 11 რეწვის ოსტატი იღებდა მონაწილეობას, ექსპოზიცია კი დამთვალიერებელს 24 მაისამდე უმასპინძლებს. ორ დარბაზში არის წარმოდგენილი ძველი და ახალი ნიმუშები. პირველ დარბაზშია ძირითადად ძველი კერძო კოლექციებიდან წარმოდგენილი მასალები ხევსური კოსმისა და მეორე დარბაზში ახლა ჩვენ სადაც ვიმყოფებით არის ახალი ნიმუშები. ეს ახალი ნიმუშები უმეტესობა ასლია და არის იმპროვიზირებული. ინოვაციური ელემენტებია შეტანილი ზოგიერთში თანამედროვე ხმარებისათვის.